ის, რასაც მატერიალურ სამყაროში ვხედავთ, მხოლოდ მინერალური ფორმაა. ამ ფორმის უკან ენერგეტიკული შინაარსი იმალება. ბუნება ენერგიებით არის გაჯერებული, ხოლო მინერალები ამ ინფორმაციის ძლიერი გამტარები არიან. მინერალები პლანეტარული ენერგიებით არიან ფორმირებულნი და სწორედ მათი საშუალებით მუშაობს კოსმიური გავლენები ჩვენს სამყაროში. ამასთან მათი სტრუქტურა ენერგიის შენახვის, გარდაქმნის და პატრონისთვის გადაცემის საშუალებას აძლევთ. ისინი მხოლოდ ფიზიკური ობიექტები არ არიან და ცოცხალ ენერგეტიკულ ცნობიერებას წარმოადგენენ. თითოეულ მათგანს უნიკალური სტაბილური ვიბრაცია გააჩნია, რომელიც ჩვენს გონებრივ, ემოციურ და სულიერ მდგომარეობაზე გავლენას ახდენს. ხოლო სწორად შერჩევა ხელს უწყობს ბალანსის აღდგენას და ჰარმონიის შექმნას. მინერალი, რომელიც გიზიდავს, ზუსტად ის არის, რაც ამ მომენტში გჭირდება. მოусმინე შენს ინტუიციას და გაერთიანდი ბუნების ძალასთან.